სალამი, მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ათურთვას. ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. შემდეგ კითხვა ცოტათი, ესე ვთქვათ, ტექნიკური ხასიათის არის და ეხება ეკლესიის სტრუქტურას. კერძოდ იმას, რასაც ქვია membership-ობა, წევრიანობა. ყველა ორგანიზაციაში იცით, გაწევრიანება არის საჭირო და ეს უფრო და უფრო უკვე ძალიან შორდება იმ საწყისებს, რაც იყო მოციქულთა საქმეებში აღწერილი, მაგრამ ის არის, რაც არის. ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა, ეკლესიებს ყავთ დამსწრე სტუმრები და რომლებიც არ არიან გაწევრიანებულები, ეს იმას აგავს, მაგალითად, მოქალაქეობას რომ არ იღებ და მაცხოვრებლის სტატუსი გაქვს, ხო? და გარკვეული რაღაც ნაწილობრივი პრივილეგიებით სარგებლობ. ან ტურისტი, მაგალითად, ტურისტი ჩადის ქვეყანაში, შეიძლება 3 თვე, 6 თვე გაჩერდეს და ის სარგებლობს რაღაცა უფლებებით, მაგრამ არა ყველა უფლებებით. და ასევე ეკლესიაში რამდენად სწორია ადამიანი და რა განსხვავებაა ამ სტატუსებს შორის. ეს აინტერესებს ახალგაზრდა პიროვნებას, ელიოტი ქვია. შეგახსენებთ, რომ ეს არის 2022 წელი, პანდემიის დროს ბევრი ეკლესია კალიფორნიაში დაკეტილი იყო და ჯონ მაკარტურთან გასამაგდა, მე მგონი, გაორმაგდა ვიცი, მაგრამ მგონი გასამაგდა კიდევაც 8000-მდე მიაღწია წევრებმა. იმიტომ რომ ბევრგან დახურული იყო ეკლესიები. ეს გამოწვეული იყო ბევრი ფაქტორებით და რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანი თავს იკავებდა შეიძლება წევრობისაგან და ამიტომ ადრეც იყო ეს კითხვა დასმული და ჯონ მაკარტური ყოველთვის ესეთ პასუხს სცემს. ახლა რასაც თქვენ მოისმენთ, რატომ არის მნიშვნელოვანი გაწევრიანება და რას ნიშნავს ეკლესიის წევრობა. რატომ არის მნიშვნელოვანი ეკლესიის გაწევრიანება და რა განსხვავება წევრსა და დამსწრეს სტატუსს შორის. გამარჯობა პასტორ ჯონ, მე ელიოტი მქვია, გამარჯობა ელიოტ. მე და ჩემი მეუღლე ბოლო რამდენიმე თვე სიამოვნებით ვსტუმრობთ თქვენს ეკლესიას და ჯონ მაკარტური უწონოს შესანიშნავია. ჩვენ ეკლესიის წევრობაზე ვფიქრობთ. გადაგვიწყვეტია რომ გავწევრიანდეთ თქვენ ეკლესიაში. ამიტომ ამის გათვალისწინებით მე მესმის რას ნიშნავს ეკლესიის წევრობის ლოგიკა, მაგრამ მაინტერესებს არსებობს თუ არა საფრთხე ქრისტეს სხეულის წევრებსა და არაწევრებს შორის განსხვავების დასმით. მაშ რომელი წმინდა წერილი უჭერს, რომელი ადგილი წმინდა წერილში უჭერს ხარს ეკლესიის წევრობას და შეიძლება თუ არა ეკლესიის დისციპლინას, ზიარება, ერთგულება, უბრალოდ რწმენის ნამდვილ აღიარებასთან ერთად მოვიდეს. ესე იგი, ფიქრობს პიროვნება რომ არ გავწევრიანდე, ჩემზე შეიძლება ეს ყველაფერი, კურთხევები და ეს დისციპლინაც განხორციელდეს და განსხვავებას რო აყენებენ. როგორც პიროვნება, რომელიცაც არ უნდა მთლიან მოქალაქეობა მიიღოს და რჩება უფრო თავისუფალი მაცხოვრებლის სტატუსით green card-ით. მოდით ჯონ მაკარტურს მოусვინოთ. კეთილი, უბრალოდ ასე ვიტყოდი მე ელიოტ. მოდი დავიწყოთ სულთმოფენობის დღიდან, როდესაც ეკლესია იწყებს თავის არსებობას, როცა დაარსდა ეკლესია. გახსოვთ 3000 ადამიანმა ირწმუნა და 3000 ადამიანი მოინათლა. მანამდე კი არსებითად მოციქულები და მორწმუნეები იყო, მხოლოდ 120 მორწმუნე იყო ესეა ბიბლიაში და მათ იცოდნენ რიცხვი, ანუ რიცხვები მოცემულია. და არსებობდა ისეთი რამ, როგორიცაა მოუნათლავი მორწმუნე. როდესაც ადამიანი მორწმუნე ხდებოდა, ის სულიწმინდის მიერ ქრისტეს სხეულში იყო მოთავსებული. რაც სიტყვით ქრისტეს სხეულში ჩაძირვას ნიშნავს. ამიტომაცაა ჩვენ რომ ნათლობისას მთლიანად ვიძირებით წყალში. თქვენ ერთი ხდებით ქრისტესთან, მაგრამ მასთან ერთობაში და ყველა დანარჩენთან, ვინც არის ამ ერთობის წევრი. ამიტომ სულიერად თქვენ ქრისტეს სხეულის ნაწილი ხდებით. თქვენ უნდა გესმოდეთ ამის სულიერი რეალობა. ყველა მორწმუნე ქრისტეს სხეულის ნაწილია. ყველა მორწმუნე მაშინ მოინათლა და ისინი საჯაროდ ახდენენ იდენტიფიცირებას მორწმუნეებთან. და ასე იყო ადრეული ეკლესიის ლიდერების მიერ დაფუძნებული. მოციქულთა საქმეების წიგნშიც მოგვიანებით წერია, რომ 5000 კაცმა ირწმუნა. ამიტომ ისინი აკვირდებოდნენ, ითვლიდნენ თუ ვინ იყო მორწმუნე და ვინ მოინათლა, ვინ აღიარა საჯაროდ ქრისტე და ვინ იყო მათი მზრუნველობის ქვეშ. გახსოვთ, ეკლესიაშიც თავიდანვე უკვე არსებობს ლიდერობა. მე 6 თავში რომ მივდივართ, არიან ის ადამიანები, ვინც უნდა იზრუნონ და პასუხისმგებლობა აიღონ სხვებზე. გახსოვთ ხომ, ისინი ასევე უზრუნველყოფენ, რომ ქვიებს ჰქონდეთ საკვები და სამართლიანად იყოს განაწილებული დახმარებაც. ასე რომ მათ იცოდნენ, რომ არსებობდა
წყემსვის პასუხისმგებლობა. ამიტომ მათ აირჩიეს მამაკაცები დიაკონებად, გასვოთ სულით სავსენი, რწმენით სავსენი ამ სამწყსოს გასაკონტროლებლად. პეტრე მოციქული უხუცესეს ეუბნება: წყემსეთ ღვთის სამწყსო, რომელიც თქვენშია. ასე რომ ადრეულ ეკლესიაში არ არსებობდა ისეთი რამ, როგორიცაა უბრალოდ თავისუფალი მორწმუნე. საქმეებს წიგნში ხვდებით, რომ როდესაც ადამიანები ერთი ქალაქიდან მეორეში გადადიან, ისინი იღებდნენ წერილებს კონკრეტულად იმ ეკლესიიდან, რომლის ნაწილიც იყვნენ და იმ ეკლესიაში, სადაც გადადიოდნენ, ისინი წარდგენილები უნდა ყოფილიყვნენ, როგორც იესო ქრისტეს ეკლესიის წევრები სხვა ადგილას. მათ იცოდნენ ის, თუ ვინ იყვნენ ეს ადამიანები და ისინი აკონტროლებდნენ ამას ყველაფერს. მაგრამ ეკლესიის წევრობა უნდა აღვნიშნო, რომ არ არის მხოლოდ ქაღალდზე ხელის მოწერა. ეს ნიშნავს არსებითად არში ეს ნიშნავს, რომ მე ვემორჩილები მათ წყემსვას, ხელმძღვანელობას, მოწაფეობას, დისციპლინას, ვინც ჩემზე მაღლაა უფალში. პავლეს წერილში თესალონიკელთა მიმართ ის ამბობს, რომ ჩვენ პატივი უნდა მივიღოთ მათ, ვინც უფალში ჩვენზე მაღლა დგას. ანუ მათ იცოდნენ, ვინ იყვნენ მათი მწყემსები. მათ იცოდნენ, ვინ იყვნენ მათი სულიერი ლიდერები. მეორე მხრივ, ებრაელთა მიმართ წერილში თქვენ გაქვთ გზავნილი ლიდერებისადმი, რომ იყვნენ სამაგალითოები, რომელსაც ხალხი მიყვება და ნათქვამია, რომ ხალხი მიყვება მათ რწმენას. ამგვარად, ეკლესიაში ცხოვრებასთან დაკავშირებით არანაირი ბუნდოვნება არ არსებობს. თქვენ ემორჩილებთ ღვთისმოსა უხუცესებს, რომლებიც ზრუნავენ თქვენ სულზე, დიაკონებს, რომლებიც თქვენი სახელით მსახურობენ. თქვენ ემორჩილებთ ეკლესიის დისციპლინას, რომელიც თქვენი სარგებლობისთვისაა, ისევე როგორც ღვთის დისციპლინა ებრაელთა მიმართ წერილშია მოცემული. ის სიმართლის წარმოშობისთვისაა. თქვენ ცხოვრებას მწყემსებს და მათ მზრუნველობას ანდობთ. და დიდი მწყემსი არის თავად უფალი იესო, რომელიც მწყემსავს თავის სამწყსოს ქვე წყემსების მეშვეობით. ეს არის ის, რასაც ახალი ათმა განსაზღვრავს, როგორც ცხოვრებას ეკლესიაში და ეკლესიის სტრუქტურას. ასე რომ თქვენ გაწევრიანებით, თქვენ უნდა გაიგოთ რა არის წევრობის პრივილეგიები. თქვენ ამბობთ, იზრუნეთ ჩემზე, სულიერად მიმიყვანეთ იქ, მიმართეთ იქითკენ, დამეხმარეთ ჩემი სულიერ ნიჭის გამოყენებაში, დამეხმარეთ ვიკურთხება სხვებისათვის და ერთმანეთისათვის, რომ ვილოცოთ ერთმანეთისათვის, გვიყვარდეს ერთმანეთი და აღვაშენოთ ერთმანეთი, რაც არ უნდა იყოს ისინი. ამგვარად ახალ აღთქმაში არაფერია ნათქვამი თავისუფლად მოაზროვნე მორწმუნის შესახებ, რომლებიც უბრალოდ დახეტიალობს და დამსწრეს სტატუსი აქვს. მასში ჩადებულია პასუხისმგებლობის გრძნობა, ვალდებულება და პასუხისმგებლობა წყემსთვის მიმართ. და ეს ერთადერთია, რაც ახალ აღთქმაშია ცნობილი. ასე რომ, როდესაც ვსაუბრობთ ეკლესიის წევრობაზე, უბრალოდ ვამბობთ, რომ ეს არის შეთანხმება ჭეშმარიტ მორწმუნესა და მათ შორის, ვისაც უფალი გამოიყენებს მათ დასამწყემსავად, რათა დაიცვან ეს სამწყსო, მიხვდნენ მათ რწმენას, ისწავლონ მათგან, უყვარდეთ ისინი და პატივისცენ მათ. სწორედ ეს არის ეკლესიის სტრუქტურა. ასე როგორც მორწმუნეს თქვენ გსურთ, იპოვოთ ნებისმიერი საშუალება, რომ სრულად იყოთ დაკავშირებული იმ პროცესებთან, რაც ხდება ეკლესიაში, სადაც თქვენ დაცულები იქნებით, სადაც თქვენზე იზრუნებენ, სადაც თქვენ სულიერად გაიზრდებით და იქნება ურთიერთდახმარება. კარგით? გმადლობთ პასტორო პასუხისათვის. მადლობა თქვენ მოსმენისათვის.